ახლა გავეცნოთ მე-15, მე-16 საუკუნის დიდი ინგლისელ მოაზროვნესა და ცნობილ ისტორიკოს ფრენსის ბეკონს. Ну, მასთან დაკავშირებით ერთი საინტერესო თავგადასავალი არის, რომელსაც მოკლედ შეგახსენებთ. ბეკონი იყო ინგლისელი არისტოკრატი, ლორდი წარმომავლობით, ის საკმაოდ მაღალ თანამდებობაზე მუშაობდა, მას ბრალი დასდეს მექთამეობაში და თქვენ წარმოიდგინეთ, დასდეს და დაიჭირეს კიდეც მცირე ხნით, მაგრამ შემდეგ მეფემ შეიწყალა, როგორც დიდი მოაზროვნე და შეიწყალა კიდე ერთი პირობით. პირობა იყო ესეთი, რომ ბეკონს უნდა დაეწერა ინგლისის ისტორია. ბეკონმა ბრწყინვალედ გაართვა თავი ამ დანაპირებს და ну ის ითვლება კიდეც ყოველ შემთხვევაში იქამდე დაწერილ იქამდე მოქმედ ისტორიკოსთა შორის ყველაზე გამორჩეულად სახელოვნად მნიშვნელოვნად, რომელმაც საუკეთესო ნარკვევი მიუძღვნა ინგლისის წარსულს, კერძოდ აღწერა ჰენრი მე-7-ის მეფობა. აი ამ პატარა შესავლის შემდეგ ჩვენ გავეცნოთ ბეკონი მარტო ისტორიკოსი, რა თქმა უნდა, არ არის, ის უდიდესი მოაზროვნეა, ფილოსოფოსია. მისი მოღვაწეობა იმდენად მრავალმხრივია, რომ ძალიან ძნელია მას რომელიმე ერთი დარგის მოღვაწე უწოდო. ის პირველ რიგში დიდი ფილოსოფოსია, თუმცა ჩვენ ვთქვით, რომ ამავე დროს არის საუკეთესო ისტორიკოსიც. ეხლა გავეცნოთ შეხედულებებს ბეკონისა, თქვათ, მეცნიერების შესახებ, რომელიც წარმოდგენა გვიქნის მის აზროვნებაზე, მის დამოკიდებულებაზე. და თქვენ შეგიძლია შეადაროთ ის, თქვათ, მაკიაველის შეხედულებებს, ჩვენ ესეთი ფორმით მის შეხედულებებსაც, მოკლედ, ამონარიდების სახით უკვე გავეცანით. მე მსურს დავიცვა მეცნიერება გაკიცხვის, ლაძვისა და დაცილვისაგან, რითაც მას უვიცი ადამიანები უტევენ. Ну, ერთ-ერთი გამონათქვამი. მეორე, თითქოს არ არსებობს წარუმატებელი მართვის მაგალითები, თითქმის არ არსებობს წარუმატებელი მართვის მაგალითები იმ სახელმწიფოებში, სადაც სათავეში ერუდირებული ადამიანები იდგნენ. აი ამას გვეუბნება ესეთ დასკვნის გამოტანის საშუალებას გვაძლევს ისტორიაო. ანუ ამ შემთხვევაში საუბარი არის მართველზე, რომელიც გამოირჩევა ერუდიციით და როდესაც განათლებული ადამიანები მართავენ სახელმწიფოს, იქ წარუმატებლობა აღარ არის. იქ პოლიტიკაში, როგორც საგარეო ისე საშინაოში, მხოლოდ წარმატებული მართვის მაგალითები გვაქვს. მცდარია მტკიცება, წერს ბეკონი, თითქოს მეცნიერება ძირს უთხრის სახელმწიფოსა და კანონებისადმი პატივისცემას. Ну, როგორც ჩანს, იმ ეპოქის ინგლისსა და ევროპაშიც იყო ასეთი დამოკიდებულება. ბეკონი პირიქით ამბობს და მე არ შემიძლია არ დავეთანხმო უბრალოდ იმას, რასაც ახლა წავიკითხავ. ადამიანებს აჯიუტებს და უკომპრომისო ხდის არა მეცნიერული ცოდნა, არა გონიერება, არა აზროვნება, არამედ უვიცობა, რასაც ისევ ისტორიული ფაქტების მოხობით ადასტურებს ბეკონი. მეცნიერება მთელი კაცობრიობის დასახმარებლად არის შექმნილი, კიდევ ასე წერს, და კიდევ ერთი გამონათქვამი კი არა, ძალიან მნიშვნელოვანი დებულება, ძალიან მნიშვნელოვანი იდეა, აზრი, რაც ბეკონმა წამოაყენა, რაც პრინციპში გასაკვირი არ არის, თუ ჩვენ გავითვალისწინებთ იმ დროის ინგლისის ეკონომიკურ მდგომარეობას, მისი განვითარების სწრაფ ტემპებს და ასე შემდეგ. აი, ბეკონმა წამოაყენა იდეა მეცნიერებისა და წარმოების კავშირის შესახებ და ამ კავშირზე დაფუძნებული ეკონომიკის ეფექტურობა დაასაბუთა. აი, ესეთი იდეა მას აქვს გამოთქმული თავის თხზულებაში ახალი ატლანტიდა. ეს არის უტოპიური რაღაც სახელმწიფო, სადაც ხდება კავშირი და სინთეზი მეცნიერული კვლევებისა, მეცნიერული აღმოჩენებისა,
ბიზნესთან, წარმოებასთან და ამ ქვეყნის განვითარების საიდუმლო ზუსტად ეს არის. გაივლის ცოტა ხანი და ინგლისში ზუსტად ეს განხორციელდება, რომელიც აი ინდუსტრიალიზაციის სახელით არის ეს პროცესი ცნობილი, როდესაც ინგლისში გამოიგონებენ სართავ მექანიზმებს, ორთქლის მანქანებს, თანდათანობით გააუმჯობესებენ მას და ინგლისი მართლაც იქცევა მსოფლიოს მთავარ სახელოსნოდ, მსოფლიოს ძირითად და ყველაზე მეტად დაწინაურებულ სამრეწველო და შესაბამისად სავაჭრო სახელმწიფოდ. და ეს მოხდება არამარტო ერუდირებულ მეფეთა სწორი ეკონომიკური პოლიტიკით, არამედ ძირითადად იმით, რომ განხორციელდება იდეა მეცნიერებისა და წარმოების კავშირისა. ანუ წარმოება განვითარდება მეცნიერული სიახლეების საფუძველზე, მეცნიერულ გამოგონებათა, მიგნებათა, აღმოჩენათა საფუძველზე. მაგრამ სანამ ეს პრაქტიკაში განხორციელდებოდა ინგლისში, აი ეს იდეა ეკუთვნის ბეკონს და არა მარტო იდეის დონეზე, არამედ გარკვეული დასაბუთებების დონეზეც. და აი როგორც გითხარით, მისი ეს თხზულება ახალი ატლანტიდა ზუსტად ასეთ იდეალურ სახელმწიფოს წარმოუდგენს მკითხველს, სადაც მეცნიერება, ტექნიკა, მეცნიერება და ბიზნესი ერთმანეთთან ძალიან მჭიდრო კავშირშია და საფუძველს ერთმანეთისას პრინციპში ქმნის და წარმოადგენს. ერთ-ერთი სიახლე, რაც მეცნიერულ კვლევებში შემოიტანა ბეკონმა, ეს არის ინდუქციური მეთოდი. დაამუშავა, შექმნა, აღწერა ეს მეთოდი და როგორც გითხარით, მეცნიერულ ბრუნვაში შემოიტანა. რა არის ინდუქციური მეთოდი? აი თვითონ წავიკითხოთ ბეკონისეული გამონათქვამები და ვთქვათ, ჩვენ შეგვეძლება უფრო ზუსტად განსაზღვროთ. ყოველი საგანი მარტივი და კონკრეტული თვისებებისაგან შედგება. ანუ ჩვენ შეგვიძლია ეს საგანი, რაღაცა პროცესი, რაღაც დიდი მოვლენა დავშალოთ პატარ-პატარა სეგმენტებად და ვნახოთ, რომ რთული საგანი აი ამ მარტივი კონკრეტული თვისებებისაგან, ნაწილებისაგან შედგება. ამ თვისებათა რაოდენობა ყოველ საგანში განსაზღვრულია, ნუ აქ ახლა არ გვინდა ამაზე კომენტარის გაკეთება. ამიტომ მათი ცალ-ცალკე შესწავლით მთლიანი საგნის შესწავლაც შესაძლებელია. ისტორიაში შეიძლება ეს მიდგომა გამოვიყენოთ, ანუ ავწეროთ, შევისწავლოთ, გამოვიკვლიოთ კონკრეტული ფაქტები და შემდეგ მათი გაერთიანებით, მათი სინთეზირებით უკვე ჩვენ შეგვიძლია დიდ მოვლენას შევიქმნათ სწორი შთაბეჭდილება. ანუ ხდება ერთლიანის დაშლა ნაწილებად, შემდეგ მათი ცალ-ცალკე შესწავლა და გაერთიანება უკვე, რაცაც სინთეზი ქვია. ანუ ინდუქციის მეთოდი საშუალებას გვაძლევს წარმატებით ვიაროთ კონკრეტულიდან ზოგადისაკენ. ესე იგი, ჯერ საგნისა თუ მოვლენის კონკრეტული ნიშნები და მიზეზები დავადგინოთ, ხოლო შემდეგ შევაჯამოთ და განსაზღვროთ ისინი. საგნის მეცნიერული შესწავლის ეტაპები აქედან გამომდინარე არის ასეთი: ერთი, მთლიანის დაშლა ამ შემადგენელ ნაწილებად, შემდეგ მათი ანალიზი და ბოლოს გაერთიანება, ანუ სინთეზი. ეს მეთოდი მეცნიერულ მეთოდად ითვლება დღესაც, არსებობს დედუქციური მეთოდით, თუმცა ამ შემთხვევაში ხა ლაპარაკი იმაზე, თუ რამდენად მნიშვნელოვანია, რამდენად მეცნიერულ სიახლეს წარმოადგენდა ინდუქციური მეთოდის შემოტანა, აღწერა, დამუშავება კონკრეტული კვლევებში გამოყენებით, მისი ეფექტურობის დადასტურება. აი ამაზე ხა ლაპარაკი ზედმეტია. რა თქმა უნდა, ეს იყო კვლევის მეთოდოლოგიაში, კვლევის მეთოდებში ერთ-ერთი დიდი აღმოჩენა, რაც სწორედ ბეკონის სახელს უკავშირდება. ბეკონს კიდევ აქვს ბევრი საინტერესო მოსაზრება, გამონათქვამი, რომელთა ნაწილზეც ჩვენ გზადაგზა გავჩერდებით. აი მაგალითად, ბეკონი გამოდის ასეთი ინიციატივით, უბრალოდ ასეთ ინიციატივას აყენებს ის, რომ ერთმანეთისაგან უნდა გაიმიჯნოს თეოლოგია და ფილოსოფია. რატომ? იმიტომ, რომ ისინი სხვადასხვა რაღაცებს იკვლევენ, მათი კვლევისაგან სხვადასხვა. თეოლოგია ეჭმიუტანელს ეხება, აი მაგალითად ღმერთს,
ხო, ფილოსოფია კი ეჭვის, ანუ დაეჭვების შეკითხვის დასმის საფუძველზე იძიებს ჭეშმარიტებას. მათი მორიგებით ფილოსოფია იჩაგრება. როდესაც თეოლოგია და ფილოსოფია არ გაიმიჯნება ერთმანეთისაგან, ასეთ შემთხვევაში იჩაგრება ფილოსოფია, იმიტომ რომ ის იქცევა თეოლოგიის დამხმარე დარგად, თეოლოგიის დამხმარე დისციპლინად. უფრო სწორად, დარგად, რომლის მიზანიც არის აი თეოლოგიის გამყარება, თეოლოგიური დამოკიდებულებების გამყარება გარკვეული არგუმენტებით და ასე შემდეგ. ამიტომაც თუ ჩვენ გვინდა გქონდეს ფილოსოფია, როგორც ვთქვათ, აზროვნების ჭეშმარიტების ძიების საშუალება, დარგი, სფერო, მეცნიერება, მაშინ უნდა მოხდეს მათი გამიჯვნა ერთმანეთისაგან. ეგ არ ნიშნავს, რომ ბეკონი საუბრობს, რომ ფილოსოფია თეოლოგიას უნდა დაუპირისპირდეს. არა, ჩვენ მერე გავეცნობით მის მოსაზრებებს, ვთქვათ, რელიგიის შესახებ, მაგრამ ამ შემთხვევაში აი ერთ-ერთმა პირველმა წამოაყენა. თუ აქამდე ფილოსოფია პრინციპში თეოლოგიის შემადგენელი ნაწილი იყო, ეხლა შეიძლება ის წარმოვიდგინოთ ჩვენ ცალკე ცოდნის, ცალკე მეცნიერების დარგად. საბოლოო ჯამში ბეკონის აზრით ადამიანის ცოდნა სამ ნაწილად იყოფა. ეს არის ისტორია, პოეზია და ფილოსოფია. ოღონდ ის ფილოსოფია, რომელიც თეოლოგიის ნაწილი აღარ არის. ცოდნის ეს სამი დარგი შეესაბამება ადამიანის სამ თვისებას. ისტორია შეესაბამება მახსოვრობას, პოეზია წარმოდგენას, წარმოსახვას, ხოლო ფილოსოფია განშას. აი ძალიან მინდა დაუკვირდეთ თქვენ აი ამ განმარტებას, ასეთ ფორმულირებას, იმიტომ რომ შემდეგ აი აქედან გამომდინარე აგებს უკვე ბეკონი თავის დამოკიდებულებას ისტორიისადმი, ფილოსოფიისა და პოეზიისადმი. მაშასე განჟა არის ფილოსოფიის დამახასიათებელი ნიშანი, იმიტომ რომ თვითონ ადამიანისთვისაც დამახასიათებელია განჟა. ადამიანისთვის დამახასიათებელია წარმოსახვა, რაღაცა წარმოიდგინოს და ამ წარმოსახვას ის პოეზიით გადმოგვცემს და ასევე ადამიანს აქვს თვისება ახსოვდეს წარსული, ახსოვდეს მისთვის მნიშვნელოვანი და როცა ეს მახსოვრობა ცოცხლობს, მახსოვრობა არსებობს, არსებობს ისტორიაც, ანუ ამ მახსოვრობას გამოხატავს ისტორია. აქედან გამომდინარე ბეკონის აზრით ისტორია მეცნიერება არ არის, იმიტომ რომ ის ეფუძნება, ის არ ეფუძნება განშას, ის ეფუძნება მახსოვრობას. ისტორია მეცნიერება არ არის, რადგან და შემდეგ უპასუხოთ, თქვათ, ბეკონისეული არგუმენტებით, ნუ ჩემეული ინტერპრეტაციით, მაგრამ მე არ ამგონია, რომ დამერღვიოს რაიმე აზრი, რომელსაც ან არგუმენტი, რომელიც მოყავს თვითონ ფრენსის ბეკონს. არ არის მეცნიერება, რადგან ისტორია წარმავალია და განუმეორებელია. ანუ ფაქტები არ მეორდება არასოდეს. აქედან გამომდინარე არაფრის განზოგადება არ ხერხდება. თქვენ შეგიძლიათ მოუძებნოთ ახსნა, მიზეზი, სავსებით ლოგიკური რაღაცა ფაქტს, მოვლენას გინდა საქართველოს, გინდა მსოფლიო ისტორიიდან და ამ შემთხვევაში არ იყოს პრობლემა ჭეშმარიტებასთან დაკავშირებით, მაგრამ ეს მიზეზი სულაც არ გამოდგება სხვა მსგავს, თუნდაც მსგავსი ფაქტის ასახსნელად. მეცნიერება არის ის, რასაც აქვს ისეთი საერთო კანონზომიერება. ისტორიას ესეთი არ აქვს. ყველა მოვლენა არის უნიკალური, ყველა მოვლენა არის განუმეორებელი. ანუ განზოგადება მათი აზს კარგავს. აი ეს არის პირველი ნიშანი იმისა, რომ ისტორია არ არის მეცნიერება. და რომ წარსებობდეს ისტორიული კანონზომიერებები, წერს ბეკონი, მათი დადგენა და მით უფრო დროსა და სივრცეში გამოყენება შეუძლებელია. სულ სხვა თვისება აქვს მეცნიერულ კანონზომიერებებს.